და კითხოთ აი ამ საკითხთან და აქედან როგორც ჩვენ ვიცით, მიდიხართ შეხვედრაზე, ვინ ჩამოდიან საქართველოში, ეს რო გითხრათ, რა ვიზიტია, ეკონომიკურ საკითხებს ეხება როგორც ვიცით და რამდენად მნიშვნელოვანია მსგავსი ვიზიტები, ამის შესახებ რომ გითხრათ, თუ შეიძლება. დიდი მადლობა მოპატიჟებისთვის. კეთილი იყოს ჩემი ფეხი. ვარ პირველად თქვენთან. ამხედავ ამ ლამაზ ქალბატონს, აგრესიულ მამაკაცებს. კარგია, კარგია ესე რა. რაც ეხება ვიზიტს, ჩვენთან ჩამოდიან ჩვენი კოლეგები სასომხეთიდან. ლუდის ქარხანა კილიკია წამყვანი ოპერატორი და ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრის პირველი მოადგილეები. ან შეიძლება მინისტრიც იყოს ჩამოსული. მათ აინტერესებს ჩვენთან 29 წლის წინ დაინერგა აქციზური მარკების დაკვრა სხვადასხვა სახის პროდუქციაზე. ანუ ღვინო, კონიაკი, ლუდი. ეხლა იმათანაც აპირებენ ამის დანერგვას, იმათ ეყო ჩქუა და 8 წელი თავი დაიცვეს ამისაგან. თუნ ძალიან ბევრი სირთულე მოაქვს მაგას წარმოებისთვის და ეხლა გადაწყდა რომ იქაც უნდა აითვისონ ეს მეთოდი. ამჟამად არიან ჩვენს ქარხანაში რუსთავში, იქ ნახულობენ როგორ მუშაობს. არის ორი საშუალება, არის აქციზური მარკების დარტყმა პროდუქციაზე თვითონ ბოთზე და არის მასზე ელექტრონული ნიშნების გება და ფოტოელემენტები, რომელიც აფიქსირებს რამდენი ბოთლი ჩამოისხა. აი ამ ორ შესაძლებლობიდან უნდა ნახონ რომელი უფრო გამოცადეგია და უნდა კონსულტაცია ჩვენთან. ჩვენ ამას უკვე ვაკეთებ დიდი ხანია. აქციზური მარკების შემდეგ უფრო თანამედროვე მეთოდია შემოღებული, რომელიც არ თხოულობს თქვათ იგივე ბოთლის დამახინჯებას, დაკვრას, რომელიც ძალიან ხშირად უხარისხო იყო, ცვივდა და ბევრი სირთულეები იქნებოდა. ეხლა არის მეორე უფრო თანამედროვე მეთოდი, რომელიც ყველა გაცულ ბოთს აფიქსირებს, ადებს ნიშანს და ესე მიდის მის აღრიცხვა. აი ამის შესწავლა უნდათ, იმიტომ მოდიან რომ საქართველოში ჩვენც ეხლა ხანს ვაპირებთ მიღებას უკვე ლიმონადზე. ეს იყო მხოლოდ ალკოჰოლიან სასმელებში. ლუდზე ჩვენ ლუდი გვეხმობა. ეხლა აპირებენ ლიმონადზე, მინერალურ წყალზე და სულ ყველა ვთქვათ თხევად ფაზაზე, რაც კი არის თხევად. სწორედ ამ გამოცდილების გაზიარება უნდათ და ამიტომ ჩამოდიან დღეს. ალბათ ეხლა დაივლიან ჩვენ ქარხნებს და შემდეგ ალბათ ვიზიტს გაუკეთებთ. შეთანხმებული ვართ ფინანსთა სამინისტროში. საქართველოში მოხდება მსგავსი რაღაცა ლიმონადზეც და იმაზე თუ შეხეჭი გეგმა? აქ იგეგმება და ჩვენ, ბატონო? ხო, ყველაფერზე ჩვენთან უკვე ზაფხულიდან ჩვენ ამას ვაკეთებთ. მაგრამ არის შედარება. იყო ადრე აქციზური მარკის მიწმა, რომელიც ძალიან პრობლემატური იყო და ძალიან ბევრი პრობლემა შექმნა. და ეხლა უფრო თანამედროვე მეთოდია, რომელიც აფიქსირებს ყველა ბოთს და ნებისმიერ სავაჭრო ობიექტზე შეგიძლია შეხვიდე და შეამოწმო, არის თუ არა, არის თუ ის ფიქსირებული. აი ამიტომ ჩამოდიან, რომ ეს ამბავი ჩვენგან შეისწავლონ. მიღებულია მაგ პარლამენტს სასომხეთის, რომ ეს უნდა გაკეთდეს და უნდა ჩვენ უკვე 8 წლის გამოცდილება გვაქვს ამისი. ისინი ახლა იწყებენ. ბატონო? დღეს და ნუ ალბათ არ გაუშვებთ ისე რომ არ ვცეთ პატივი და ან დავტოვებთ და ყვალდილით გავისტორებთ, ან დღეს სწავლენ. რუსთავში, ყაზბეგის ქარხანაში.
მერე აკად ჩამოვლენ თბილისში. ბატონგოგი, პრემიერ-მინისტრი რეგიონალური მედიის წარმომადგენლებს ხვდება ამ წუთებში, სადაც გააკეთა ესეთი განცხადება, რომ 18 მარტს არის დაგეგმილი ქართველი ბიზნესმენების ვიზიტი მოსკოვში. აი, რას 18 მარტს ქართველი ბიზნესმენები ეწვევიან მოსკოვს. აი, რუსული ბაზრის გახსნაზე, რუსული ქართული პროდუქციაზეც რო ვისაუბროთ და თვითონ აი ამ ვიზიტთან დაკავშირებით რას გქვით, რამდენად მნიშვნელოვანია ეგვე რუსული ბაზარი საქართველოს? Ну, ეხლა ეგ ეკონომიკის და ბიზნესის ამბანია, რომ ესეთი ბაზარი, როგორც რუსეთია, მით უფრო ჩვენ ვიყავით ადაპტირებული ამ ბაზართან, ძალიან ბევრი ჩვენი ნაწარმი რუსეთში გადიოდა. შემდეგ პოლიტიკური მოტივებით, რა თქმა უნდა, პოლიტიკური მოტივებით ეს ბაზარი ჩვენთვის დაიხურა, რამაც უამრავი პრობლემა შეუქმნა ქართველ მეწარმეებს. მოგეხსენებათ, რომ ღვინის ნაწარმი, თქვა საკონსერვო ნაწარმი, ჩაი, ციტრუსები, ის რაც წარმოადგენს ჩვენ სოფლის მეურნეობის პროდუქტებს და მის გადამუშავებულ პროდუქციას, ამან შექმნა უამრავი პრობლემა საქართველოში ეკონომიკის თვალსაზრისით. და ბუნებრივია, როგორც ბიზნესმენი, როგორც მეწარმე, მე მივესალმები ყველანაირად რუსეთის ბაზარზე დაბრუნებას, რაც მნიშვნელოვან წარმატებას მოუტანს საქართველოს მეწარმეებს, ბიზნესმენებს და რა თქმა უნდა სტიმულს მისცემს, რათა ისევ ავაღორძინოთ ის წარმოებები, თქვა საკონსერვო, ვინო, და ჩაი, თუ დაგჭა კიდე რამე, რომელიც წარმატებით შეიძლება გაასაღონ ჩვენებმა რუსეთში და დამერწმუნეთ ქართველი მეწარმეები. ქართველები ბუნებით მეწარმეები არიან, ნაკითხებს ვაჭრობა, რასაც ძალიან ბეჯითად გვირჩევენ ჩვენი რჩეველები, ჩვენზე კარგად იციან სომხებმაც, ებრაელებმაც. და ქართველი კაცი მეწარმეა თავის ბუნებით და რა თქმა უნდა ეს გადადგმული ნაბიჯი გაცილებით შეუწყობს ხელს საქართველოში სოფლის მეურნეობის და წარმოების განვითარებას. დამერწმუნეთ, როგორც კი ეს ბაზარი გაიხსნება, ძალიან ბევრი, ვთქვათ, აპარტახებული შეიძლება ფუნქცია დაკარგული წარმოება ამუშავდება, ძალიან ბევრი ფერმერი დასაქმდება და ჩამოვა რუსეთიდან. მოგეხსენებათ, რომ ძირითადი კონტინგენტი, რომელიც აქცეულია ქვეყნიდან და ძირითადად რუსეთში მუშაობს, იმის გამო, რომ საქართველოში სამუშაო ადგილი ვერ მონახა, ვერ დაასაქმა თავისთავად, ძალიან ბევრი უკვე ეხლა ემზადება და მოდის იქიდან. ბევრმა ჩვენს დაგვიკავშირდა, რეალურია, რეალურია ყველაფერი, რასაც ჩვენი პრემიერი გთავაზობთ და ძალიან მალე იგრძნობთ, რა შეღავას მოუტანს ეს ქართულ ეკონომიკას. გასთან ვიზიტთან დაკავშირებით, თქვა მინისტრის მოადგილებით ჩამოდიან, რამე ოფიციალური შეხვედრაც იქნება თუ ეს მხოლოდ ბიზნესის? ვერ გეტყვით, უნდა გითხრათ, მე თვითონ არ ვიყავი თბილისში, ჩამოვედი, მაგრამ ნუ მაგას გავიგებ და რა თქმა უნდა ვიზიტი თვითონ თავისთავად ჩვენ არაერთხელ, სანამ დაიძაბებოდა ესე პოლიტიკური ურთიერთობა 2004 წელს, 5 წელს, აი ეს დელეგაციები ვიყავით, მათ შორის მეც ვიყავი რუსეთში, შევხვდით რუს ბიზნესმენებს, ძალიან ბევრ ოლიგარქს მათ შორის, რომელიც ესწრებოდა ამ შეხვედრას, და ძალიან ბევრი საინტერესო თემა დაიგეგმა მაშინვე. მაგრამ ნუ მიმაჩნია, რომ არასწორი ეკონომიკური სტრატეგია ქვეყანაში, სტრატეგიამ გადაჭარბა ეკონომიკური ინტერესები და პრაქტიკულად კავშირი გაწყდა რუს ბიზნესმენებთან, საქმიან წრეებთან.
დღეს არის შანსი, რომ ეს აღადგინოთ, რაც ვიმეორებ, ძალიან წაადგება ჩვენს ეკონომიკას. ბატონო გოგი, თქვენ ადრე ამბობდით, რომ ბევრი, აი რაც ხელისუფლება შეიცვალა, ბევრი ბიზნესმენი მოღვაწე, რომლებიც საზღვარგარეთ გაეცხოვრებენ იგივე რუსეთში, დაინტერესებულები არიან საქართველოში არსებული სიტუაციით, ანუ რეალურად მოხდა თუ არა ცვლილებები. და კონკრეტული გვარების დასახელად მაშინ, რომ უნდათ ჩამოსვლა ინვესტიციების ჩადება, აი ამ მხრივ თუ არის რაიმე სიახლე, თუ შეგიძლიათ როგორ? ძალიან სერიოზული ძრებია. რამოდენიმეს დაგისახელებთ ბიზნესმენები, რომლებიც ცდილობენ საქართველოში დაბრუნდნენ. ზოგი არის ტოლვილი და უნდა გითხრათ, ქართველი კაცის ნიჭი აქაც გამოჩნდა, საინტერესოა. აფხაზეთიდან გადასული საზღვარს სვანეთიდან გაცარიელებული, დაყაჩაღებული იყო ეგეთი შემთხვევებიც, გადასული უშარლოდ ვთქვათ რუსეთში, დღეს ოლიგარხები არიან. არაფერი არ გადაყვა აქ და ვიცი ძალიან ბევრი, ვინც მოღვაწეობს ტიუმენში, ციმბირში, ეკატერინბურგში და ძალიან მდიდარი კაცია. აი ვიმეორებ, რომ ქართველი კაცი ყოველთვის პოულობს საშუალებას, აქტიურია ცხოვრებაში, ნიჭიერია, მას ნურავი ნუ უარყოფს, განსაკუთრებით ამ დარგში. დღეს უკვე დაიწყეს ამოსვლა, მე დაგისახელებთ. ბუბა ქებურია მოსკოვში, პარიზში, საკმაოდ სერიოზული ბიზნესი აქვს, ასობით მილიონია მისი კაპიტალი და დაიწყო საქართველოში უკვე სერიოზული ინვესტიციები. მაგალითად სასტუმრო ამბასადორი, ნუ ასტუმრო რესტორანი იქვე ახლა აფართოვეს მეორე კორპუსში, მაშინ კაკაბეთში გააკეთა შესანიშნავი კომპლექსი სასტუმრო, გოლფის მოედანი, სოფლის მეურნეობის ძალიან დიდი აკვეთი აიღო და გაალამაზა და შექმნა ძალიან რევოლუცია. ეხლა სტადიონი აუშენებია, ძალიან ბევრს აკეთებს და კიდე ახალ-ახალი იდეები აქვს. ერთი შემიძლია ძალიან ბევრი სხვა დავასახელო, რომელიც ნუ ნოსტალგიაც აქვს ქართველია დამადებიდან, თუმცა აქ ეგ სურვილი რეკავენ, სერიოზულია, რეალურია და ნუ რა თქმა უნდა რეალურია, რასაც ჩვენი პრემიერი პირდება და ამბობს კიდევაც, ძალიან ბევრს დავაბრუნებ, ძალიან ბევრი ჩამოვა და შეუდგება აქ მოღვაწეობას და ეს ყველაფერი დღესაც არიან. აი ახლა მელოდებიან საღამოს, ორი კაცია ჩამოსული, ერთი ჩრდილო ოსეთიდან, ერთი პეტერბურგიდან. აინტერესებთ, ბატონო? ქართველები ხო? ასულები აფხაზეთიდან. იმედი გვაქვს, რომ ეს ზალა, რომელიც შეემატება ჩვენს ბიზნესს, სერიოზული ინვესტიციების გამკეთებლები არიან და ძალიან ბევრი აგუგუნდება ქარხანა, აიწყებენ ფერმერები თავის პროდუქციის მოყვანას და რაც დავარე გასაღებას. ამდენი ხანი ბენდუქიძეს ნაირი ექსპერტები რომ მართავდნენ საქართველოს, გლეხი, ანუ ფერმერი იყო გაუგებრა, გაუგებრობაში ვაზი მოიყვანა, არ ჩაიბარა მეღვინეებმა, ჩაი ვერ წაიღო, ციტრუსი ვერ წაიღო, საკონსერვო ქარები დაიხურა და აცხადებდნენ, რომ არ გვინდა სოფლის მეღვინეობა. ბატონი ბენდუქიძე აიყოლია ვიღაც ახალგაზრდა ბიჭები, რომელიც მართლა შეიძლება არ იცოდნენ, რომ ეს დამღუპელია საქართველოსთვის, აყვნენ ამას. ამან ხო იცოდა, რომ არ შეიძლება საქართველო, არ შეიძლება უყურო თუნდაც სოფლის მეურნეობას ციფრებით, რომ 7-8% არის მთლიან შიგა პროდუქტში. ეგაც ტყვილია. არ შეიძლება სოფლის მეურნეობა განიხილო მხოლოდ იმით, რამდენი მოიყვანეს, ვთქვათ, კიტრი, პამიდორი ან ბადრიჯანი. სოფლის მეურნეობა იყო ის, რაც მუშავდებოდა ყველაფერი სოფელში. მოიყვანდი ვას, იყო პირველადი ქარხანა სოფელში, იქვე იყო მეორადი ქარხანა გვინის და ყველაფერი პროდუქცია კეთდებოდა სოფელში. ესე უნდა დაითვალოს სოფლის ღვაწლი ან წილი ჩვენ საერთო პროდუქტში.
ეს იგივე იყო თქვა საკონსერვო ჩაი ყველაფერი და მარტო როთვლი რამდენი ჩაი მოიყვანა და ეგ არის სოფლის დავა ნაგვაცი ეს არ არის ისტორია ეს არის შეცდომაში შეყვანა სახელმწიფოს ამას აკეთებდა მედუქიძე და ამაზე უნდა აგოს პასუხი იმიტომ რომ იმან იცოდა რას ლაპარაკობდა ამის შედეგად მოხდა ის რომ ძალიან ბევრი ობიექტები სოფლის მეურნეობის ინსტიტუტები დაიხურა და გახდა ამის საკუთრება ძალიან დიდი ფართობები მოყვა ამ ინსტიტუტებს და დღეს ლაპარაკია რომ უნდა გამოიძიონ რატო მოხდა ეს დემპინგურ ფასებში რატო იყიდა ყველაფერი ამდენი შენობები და მიწები და ვაგებინოთ პასუხი და კიდე მთავარია რომ სოფლის მეურნეობას კი არ უნდა უყუროთ რამდენი პროდუქტი რამდენი პროცენტია ძალიან შიგა პროდუქტში რამდენი ხალხი ცხოვრობს სოფლიდან წავიდა 90% იმ ხალხისა ვინც გაქცეულია საქართველოდან ის ძალა რომელიც ქმნიდა პროდუქციას და ამ შემთხვევაში მაშინ უნდა ავიღოთ 49-50%-ია სოფლის მოსახლეობა საქართველოში და მათი შენატანი ჩვენ საერთო შიგა პროდუქტში 70% სიმდებოდა როცა აგუგუნებული იყო ჩვენი ქარხნები და მუშაობდა ფერმერები ბატონო გი პოლიტიკურ საკითხებთან დაკავშირებითაც გვინდა კითხოთ თუ პრემიერმა გააკეთა დღეს აი ამავე შეხვედრაზე ჟურნალისტებთან განცხადება და ზოგადად პრემიერის პოზიცია ცნობილია რომ თუ ნაციონალური მოძრაობა ამ საკონსტიტუციო ცვლილებებს მხარს არ დაუჭერს ისინი თავს გაინადგურებენ როგორც პოლიტიკური ოპონენტებიო თქვენ როგორ შეაფასებდით აი ამას გაგცემთ პასუხს ის რაც ხდებოდა საქართველოში უკანასკნელი 9 და მიყიდე შეიძლება უფრო მეტი წელიწადს რა თქმა უნდა ალბათ ყველას თქვენთაგანის ოჯახსა თქვა ახლობელს მეზობელს ყველას ეხება ეს და ყველამ დაინახა რომ ჩვენ არასწორი გზით მივდიოდით ჩვენა ვარ დღეს ამ რეგიონში ყველაზე სუსტი ქვეყანა ვერ შევედრებით ვერც ეს ვერც აზერბაიჯანს ვერც ირანს ვერც თურქეთს ვერც ასომხეთს არ მოიდინეთ ყველაზე სუსტი ვართ ეკონომიკურად სამხედრო პოტენციალით სოციალურად გვაქვს უამრავი ვალები და ადამიანის უფლებების დაცვაზე აღარ ვლაპარაკობ ძალიან კარგად იცით თქვენს უყველონ ძალიან ბევრი კადრები ნახეთ და ალბათ თქვენი დასკვნაც გამოტანილი გაქვთ ჩვენ მიგვაჩნია და მიაჩნია ჩვენ პრემიერს რომ ხალხმა ვინც ჩაიდინა ეს ზეგან მოგიყვანეთ ბენდუქიძეს მაგალითი შეიძლება იმ ახალგაზრდებმა ვინც მან აიყოლა არ იცოდნენ რომ სოფლის დაღუპვა არის ქვეყნის ეკონომიკის დამარხვა მაგრამ იმან ხო იცოდა მაგრამ ამას აკეთებდა ძალიან ბევრია ვისაც დანაშაულებრივი მედლები აქვს ჩატარებული არა ადამიანური ანტიქართული ესეც ვიტყოდი და ამას ახორციელებდნენ მრავალი წლები პრემიერი ლაპარაკობს არა ვარ მოწოდებული რომ მაინდამაინც არა ვარ დიდი ქვეყანა რომ კიდე ეგეთი რეპრესიები ჩავატაროთ მაგრამ ის ვინც სერიოზული დამნაშავეა და ვინც აკვირდა ეს ვალები საქართველოს საგარეო ვალები შინაური ვალები ზამდენიბო იმად უნდა აგოს პასუხი და ამბობს ვინც მოგონიერდება და არა აქ ეგეთი სერიოზული დანაშაული ხალხის წინაშე, ქვეყნის წინაშე, იმას რაღაცა შეუნდობთ და დროზე მოვიდნენ გონს. ყველამ კარგად იცის, რომ 10-12 თქვათ ოდიოზური პოლიტიკოსის მევიტყოდი, ნაციონალის გარდა, ყველა მეტნაკლებად მოდის ჩვენთან სასაუბროდ. ყველას რაღაც ცოდვა აქვს, ზოგს აიზულეს, როცა შეედინა, ზოგს წაართვეს, ძალიან ბევრი მაგალითია. ამბობს ისტორიით ამბობს. მოდით რა. საზოგადოებაში გააგრძელეთ თქვენი არსებობა ნუწახვალთ იმ გზით რომელიც იძულებული ვიქნებით რომ თქვათ მოგთხოვოთ პასუხი რატო ჩაიდინეთ ეს და ეს დანაშაული აი ამას ლაპარაკობს ჩვენი პრემიერი და აბსოლუტურად მისაღებია არა ვარ ისეთი ქვეყანა ეს გლობალური ანგარიშტორები დაუწყოთ იმ ხალხს ვინც შეცდომაში იყო შეყვანილი ძალიან მალე ნახავთ რომ მოხდება 100 კაციც გვეყოლება და ცოტა მეტიც. ძალიან მალე მოხდება ეს და ნურავის ნუ აქ იმედი რომ ეს დაან გადაიწევა დროში რაც არ უნდა იხმაუროს ჩვენმა
კუიდან გადასულმა პრეზიდენტმა ეხლავე გეტყვით შეგიძლიათ ეს არც გამოიღო და რასაც არ უნდა აკეთებდეს როცა ის ხდება პრემიერს თხოულობს ხშირად დღეში ორამდენიმე ვიკავს რომ მოდით შეხვდეთ და მერე ამ შეხვედრაზე ორი წამყვანი პერსონა საუბრობს ქვეყნის ხო აბსოლუტურად სხვა გამოსვლა გამოდის ტელევიზორში გლანძღავს ქვეყანას ლანძღავს წავიდა საბერძნეთში გაგლანძღა ამის უფლება არ აქვს იმას ვისაც საქართველოზე ფიქრობს და როდესაც ჩვენი პრემიერი ბუნებრივია ურთიერთობა იქ როზიან ორი პერსონა სულ სხვა არის სულ სხვა თემაზე ლაპარაკობენ და გამოვარდება და ყვება სულ სხვა რაღაცეებს მაგაზე მოეთხოვა მაგასაც პასუხი პასუხისმგებლობაზე საუბარი ბატონო გოგი შედეგი ავიღოთ შედეგი შეიძლება მისი სამართლებრივი პასუხისმგებლობის საკითხიც დაგეგმოთ იმპიჩმენტი ხო შეიძლება ხო როგორ გონიათ თქვენ დანაშაული არა აქვს პრეზიდენტს და კარგით ძალიან ბევრი საზოგადოება ხანდახან გამოთქვას პროტესტს რომ იბარებენ პროკურატურაში აჰა და მეორე დღეს უშვებენ და რატომ ხდება ეს? იმიტომ ხდება ეს, რომ ის რასაც აკეთებდნენ ციხეში და დაკითხვებზე ძველი თავების წარმომადგენლები და კარგად ნანახი გაქვთ თქვენს და რა წამებები იყო და ხან ბოძზე სვავდნენ და ხან რა ვიცით რა აკეთებდნენ ის არ ხდება დღეს. დღეს ძალიან ცივილურ ფორმებში მიდის მათი დაკითხვა და დამიჯერეთ, რომ არავინ არ გადაყვება პრეზიდენტს ან რამოდენიმე მის ოდიოზე პარტნიორს და არ წავა თქვა ხანგრძლივი პერიოდით ციხეში ძალიან ბევრ ამეს აფიქსირებენ და ბუნებრივია არაერთხელ დაიბადე და დაიბარებენ საუბრებიან და ძალიან ბევრი საინტერესო გამოაცხადა ჩვენმა პრემიერმა ძალიან მალე ნახავთ რამოდენიმე ძალიან ცნობილ პერსონას რომ მოეთხოვა პასუხი პრემიერი ვანომერაბიშვილზე საუბრობდა და იმპიჩმენტის თემაზე. საუბრობდა ვანომერაბიშვილზე? პრემიერი საუბრობდა ვანომერაბიშვილზე. ძალიან ცნობილი ფიგურები ახსენეთ თქვენ, მაგრამ მე მინდა კითხოთ იმპიჩმენტთან დაკავშირებით. თქვენ თვით რომ იმპიჩმენტი შეიძლება, შესაძლოა უმრავლესობა მხარი დაუჭიროს იმპიჩმენტის საკითხს. უმრავლესობის დიდმა ნაწილმა შეიძლება დაუჭიროს. შეიძლება, მე ხე ვერ გეტყვით მაგას. მაგრამ ის ვინც რაღაც უყურებს გამვლელ პერიოდს პერსპექტივა საქართველოსას რა თქმა უნდა და თქვენს უყელა როცა გაიგებთ რამდენია საგარეო ვალი საშინაო ვალი ჩვენმა შვილებან და შვილიშვილებმა შეიძლება ვერ დაფარო ამას ყველაფერს რომ გამოაქვეყნებენ შეიძლება თქვენ დაუჭიროთ ვალი ამას თუ ჩვენ არა გვაქვს უფლება არ ვიფიქროთ რა ელის ჩვენს მომავალს ეს გამოქვეყნდება ყველასთვის გახდება ცნობილი ის ათობით და ასობით მილიონი რომელიც ამის ხუშტურებს გადაყვა და ხან სად დაფრინავდა და ვის ვინ დაყავდა და რას აკეთებდა ეს ყველაფერი ძალიან მალე გამოქვეყნდება არ არის ალბათ სწორეშობა ჩვენი პრემიერი ჯერ არ ამახვილებს ამაზე ყურადღებას მაგრამ ძალიან ბევრი ფაქტებია ამოწეული რომელიც თქვენს ძალიან ეგატრუნებთ 19 აპრილის აქციასთან დაკავშირებით მინდა კითხოთ ნაციონალური მოძრაობა საგარეო კურსთან დაკავშირებით აპირებს რომ აქცია ჩაატაროს მასობრივი გამოსვლა მოაწყოს თბილისის ქუჩებში თქვენ როგორ შეაფასებდით ამას და მათ მოთხოვნას რამდენად აუცილებლად მიიჩნევთ თქვენ აი ამ კურსის დაფიქსირებას მე მიმაჩნია რომ ეს არის ბაკიბუკი ესე ვთქვათ ვერაფერს ვერ გააკეთებენ მათ ცადეს რამოდენიმე გავსი აქცია და კარგად ნახეთ 200-300 კაზე მეტი ვერ მოიყვანეს. რაც არ უნდა იმუქრებოდნენ, გპირდებოდნენ თქვენ რომ ჩვენ ამას იმას ვერაფერს ვერ გააკეთებენ. არ წუნებთ. 18 აპრილს ძალიან ბევრი რამ გამოაშკარავდება და ტონიც მათ საზოგადოებრივი ურთიერთობის ძალიან შეეცვლებათ.
გოგი პრემიერმა ისაუბრა თვითმართველობის რეფორმაზე, რომ თვითმართველი ქალაქების რაოდენობა გაიზრდება, სოფლებში ჩამოყალიბდება თემები. თქვენ თუ ხართ ჩართული ამ საკითხზე მუშაობას და ზოგადად როგორ შეაფასებთ ამ? ხოლო დადებითა და რატომ? ცენტრალიზაცია ამ საკითხში ერთ-ერთი მიზეზია, რომელმაც დაანგრია ჩვენი სოფლები და რაიონები. ეგი გუბერნატორი, წუნებული რო ერთქვა, თქვათ გამგებელი, პრაქტიკულად ისინი იმართებოდნენ მხოლოდ ცენტრიდან. ვერცედი ვერ ბედავდა იმის გაკეთებას, რაც წაადგებოდა იმ თემს, იმ სოფელს ან იმ რაიონს. კარგად იცით ეს ყველაფერი, იყვნენ ყველა დანიშნული მორჩილი შემსრულებლები და იმ ბიუჯეტის, მცირე ბიუჯეტის, რომელიც ჰქონდათ რაიონებს, ისიც მიდიოდა ცენტრში ძალიან ხშირად. რასაც პრემიერი ვთავაზობს, რაც მოდელია ძალიან ბევრ ქვეყანაში, აპრობირებული და კაი შედეგის მომტანი. ყველა დიდ სოფელს, ყველა თემს, თქვა და რა, ექნება თავის ბიუჯეტი, ექნება თავის სამსახურების შესაბამი და თვითონ განაგებს. იქნება ახლა, რა თქმა უნდა, დოტაციური რაიონებიც იქნება ახლა. მთიან რაიონებს თუ არ მივხედეთ ახლა, თქვა თათუშეც, ხევსურეც დაიცალა და იყავებენ ვიღაც სხვები მოდიან, თქვა აზბეკს, ფანეს მივხედავთ, იქნება რაღაც დოტაციური რაიონები, რომელსაც დავეხმარებით აქედან, მაგრამ იქნება რაიონები, რომელიც აშკარად შემოსავლიანია და თავისთავად მოულიან ძალიან წარმატებით. ეს არის მოდელი, რომელიც მთელ სოფლიოში, სადაც დემოკრატიაზე ხალხი ფიქრობს, სოფლის გამგებელს არ მართველი პარტიის ლიდერი ვერ უკარნახებს, რომ თქვათ მაინდამაინც ეს გააკეთე და ის თვითონ განაგებს, რა უნდა გაუკეთოს თავის სოფელს. დიდი მადლობა თქვენს. ბატონო, პერები შეგეძ რო ვიძახი თუ რაღაც პერები ვიგებს? აი თქვენ როგორ ფიქრობთ, აი ამდენი განათლებული სპეციალისტი ბრძანდებით, რომელ ქვეყანას უგეგმავენ თქვენ რო ირჩევთ ხელისუფლება და მთავრობას, იმას ანდობთ საგარეო და საშინაო პოლიტიკას, ხო? ეხლა რო ჩვენ დოგმა ვქნათ, არა მაინდამაინც უნდა გქონდეს მხოლოდ შეერთებული შტატებისკენ და ნატოსკენ ორიენტაცია, რა სწორე იქნება? ხვალ შეიძლება ჩვენ დაგვიდგება პერსპექტივა, ვიყოთ ნეიტრალური ქვეყანა, კაი ურთიერთობა ქონდეს ინდოეთთანაც, ჩინეთთანაც, იაპონიასთანაც, რა ვიცი, სხვადასხვა ცვლილებები ხდება ჩვენს პლანეტაზე, ხო? ევროაზიური სივრცე იქნება, შეიძლება იქ უფრო გვაწყობდეს. ჩვენ უნდა მანევრი ქონდეს, აქეთ წავალთ თუ იქით წავალთ, ეს უნდა თქვენს მიერ არჩეულმა ხელისუფლებამ უნდა გადაწყვიტოს. თუ ვენდობი და დემოკრატია, ჩვენ ვენდობი ჩვენ არჩეულ ხელისუფლებას და იმას მივანდოთ, რა კურს აირჩევს, რომელი აჯობებს. აი ეს არის. და არა მგონია რომელიმე ქვეყნის კონსტიტუციაში იყოს პირდაპირ ჩაბეჭდილი, რომ მიტერანმა მაინდამაინც უნდა ეს იაკეთოს, ან გერმანიის კანცლერს ჰქონდეს შეზღუდული, არა რუსეთთან ჰქონდეს კონტაქტი და არა თქვათ შეერთებულთან, ან და თქვათ აფრიკასთან. ეს უნდა განსაზღვროს თვით მართველმა, თქვენს მიერ არჩეულმა ხელისუფლებამ. კარგად იყავით, კეთილი იყოს შემი